მომავალი წლიდან თბილისის სასწრაფო სამედიცინო მომსახურების ავტოპარკი სრულად განახლდება და ტექნიკურად გადაიარაღდება. მონიტორინგისთვის შეიქმნება სამუშაო ჯგუფიც, რომელშიც ჩევლენ როგორც ჯანდაცვის სამინისტროს, ისე სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრის მუშაკები. საკითხები დღეს ჯანდაცვის სამინისტროში 112 ხელმძღვანელებმა და სამედიცინო დახმარების ცენტრის წარმომადგენლებმა განიხილეს. მსგავსი ხასიათის შეხვედრები იგეგმება რეგიონების სასწრაფო დახმარების ცენტრებისა და ოპერატორი კომპანიების წარმომადგენლებთან. მიზანი ამის არის, რომ რაც შეიძლება სწრაფად მივიდეს გამოძახებაზე სასწრაფო დახმარების ბრიგადა, რაც ხანდახან იშვიათად, მაგრამ ხდება დაგვიანებები, ამის აღმოფხვრა და ბრიგადის მისვლის შემდეგ, რომ მაქსიმალურად კვალიფიციური და სწორი დახმარება მიიღოს პაციენტებს. გამოიკვეთა ის საკითხები, რომელზეც მუშაობა საჭიროა, კონკრეტულად 112-თან ინტეგრაციის და ზოგადად 112-ისა და სასწრაფო ერთობლივ მუშაობასთან დაკავშირებით, რომ დაგვიანება არ იყოს, რომ პაციენტებმა მიიღონ დროული მომსახურება. გარდა ამისა, იყო საუბარი ავტოპარკის განახლებაზეც, თანამშრომლების სამუშაო პირობებზე, კერძოდ ხელფასებთან დაკავშირებით.